სახელი თამამისად და ძისად და სულისაც მინდისაით. შეუძლებელია სულიერად იცხოვროდა. ვერ გძნობდე როგორი დეფიციტურია ჩვენთვის, ჩვენი რწმენა როგორი, როგორ ბაკლია, როგორ სუსტია, როგორ ვერ უძლებს გამოცდას და ერთის ხრობის ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ გვწამს იგი, ვისაც ვერ ხედავთ და გასაცუფრებელი თვისება ადამიანური ბუნებისა რაც მას ყველაფრისგან გამოარჩევს და ეს საოცარი ბედნიერებაა, მაგრამ მეორე მხრივ რო ვერ ხედავთ და სანამ აქ ამ სამყაროში ესე ვართ, შესაბამისად რწმენა სუსტია და იგი მოწყვლადია. მას ბევრი რამე ებრძვის. შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა ყოველას გვაქვს სურვილი, რომ ჩვენი რწმენა უფრო ძლიერი იყოს და უფრო მტკიცე. პერიოდულად არის ხოლმე ჩვენს სულში გამონათება, რომელიც გვაგზნობინებს, რომ ცოტა მეტი რწმენა როცა გაქვს, როგორ კარგად იმყოფება ადამიანი, როგორ ბედნიერებას გრძნობს, როგორ მშვიდად არის ღვთისადმი ერთგულებას და სიყვარულიც მეტად შეუძლია. როცა რწმენა იკლებს, მაშინ ეს ყველაფერი იკლებს ეს სათნოებები და შესაბამისად ადამიანი ცუდგომარეობაში აღმოჩნდება, აქვს რა გამოცდილება თუ რას ნიშნავს ცოცხალი რწმენა და ღმერთთან ყოფობა. და ეს არ არის მარტო ჩვენი პრობლემა, ეს საერთოდ ზოგადად პრობლემა მას შემდეგ უკვე რაც ადამი დაეცა და აი დღესაც ჩვენ ლუკას ახარებაში ვკითხულობთ როგორ ეუნებიან მოციქულები უფალს შეგძინე ჩვენ სარწმუნოება. უფალი ყოველთვის უხსნის, მაგრამ ეს ახსნა ესე მარტივი არ არის, იმიტომ რომ კიდევ მეორე რწმენა იმდენად განსაცვიფრებელი რამ არის, რომ ესე მარტივად ის არ იხსნება. და სადაცაერ იგავური სახით ესაუბრება ხოლმე უფალს, იქ უფალი ამბობს, რომ სარწმუნოება თუ ძლიერი აქვს ადამიანს, ყველაფერი ემორჩილება, მთელი სტიქიები ემორჩილებიან მას. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი რწმენა ისეთი არ არის და მე გახსოვთ ყובה ესეთ იგავურ სახეს, როცა ბრუნდება ბატონი სახლში და მასთან ერთად ბრუნდება მისი მონაც, მისი მსახურიც და ის ამბობს, რომ ბატონი ის მსახური ჯერ მოემსახურება ბატონს და შემდეგ მიხედავს თავის თავს, ჯერ ბატონს მოემსახურება. და აი ბატონს რომ მოემსახურება მსახური, გასაგებია, რომ ეს სახე, სახის მეტყველებითად ეს სახეები აღებულია იმ დროინდელი სოციალური ურთიერთობებიდან. ხო, ესეა. თუმცა დღეს ძალიან შორს არა ვართ იმისგან, გასხმარო თქოს. და როდესაც მოემსახურება, მერე მიხედავს თავის თავს და მერე უფალი კითხვას სვამს, რომ ნუ უკვე მადლი პყრას, ანუ მადლიერი იქნება, განსაკუთრებული მადლიერი იქნება ბატონი მონისა, რომელმან ყო ბრძანება იმის, ანუ თავისი ბრძანება რო შეასრულა, ბრძანება რო შეასრულა მონამ, განსაკუთრებული მადლიერი იქნება ბატონი და უფალი ეს რამეს ამბობს, არა ვგონებ. ანუ ჩვენ თან აზროვნების საშუალებას გვაძლევს, რომ ვიფიქრო და თვითონ თავის პოზიციას ესე სიმდაბლით გამოხატავს. მე მგონი არა, არ იქნება მადლიერი. რატომ? და ხსნის რატომ? ეგრეთსა თქვენ ოდეს ყოთ ბრძანებული თქვენ და თქუთ ვითარმეთ მონანი ვართ უხმარნი, რომელი თანა გვედვა ყოფად ვყავთ. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ იმან თავის მოვალეობა შეასრულა? ანუ მონამ შეასრულა თავის მოვალეობა, ამიტომ მას განსაკუთრებული მადლობა არ ეკუთვნის ბატონისგან და ბატონი არც ეუნება ამისათვის განსაკუთრებულ მადლობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გახსოვდეს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად, როცა სათნოებით ცხოვრებას მეტნაკლებად ვავლენ და რწმენა საქმის გარეშე მკვდარია, როგორც იაკობ მოციქული ამბობს, და საქმეს ვავლენ სარწმუნოებრივს, ჩვენ ხანდახან გვექნება რაღაც ისეთი ილუზია, რომ ჩვენ რაღაცას დავიმსახურებ და რაღაცა გვეკუთვნის ღმერთისგან და მე ხახო გავაკეთე და აბა შენიც ღმერთო რაღაც ესეთი. მაგრამ უფალი გმეუბნება ხაზგასმით, რომ ესე დროს, ოდესას თავში მოგივა ესეთი აზრი, რომ აი იღვაწე, აი რაღაც სიკეთე გააკეთე და შენ ესე იგი ღმერთისაგან წყალობას ელოდე, მიმწამსვე გაახსენო შენ თავს ამიგავის მიხედვით და უნდა უთხრა, რომ რა მადლობა გეკუთვნის. შენ შენი მოვალეობა აღასრულე. ადამიანის მოვალეობა. ადამიანის მოვალეობა, მისი ბუნებიდან გამომდინარე, როგორი ღვთის ხატი და მსგავსია, რომ მან იცხოვროს, ქრისტეს დარად იცხოვროს. მეთუმეტეს თუ მას რწმენა აქვს, თუ მასში ღვთის მადლია, ანუ ეს ჩვენი ვალდებულება და ამ ვალდებულების აღსრულების შედეგად ჩვენ ღვთისაგან მადლობა არ გვეკუთვნის. არ გვეკუთვნის.
როგორც ძაღლის ვალდებულება რო დაიცვას ის ტერიტორიასა სადაც დააბავე და იმყოფება ფუტკრის ვალდებულება რო გააკეთოს თაფლი ასეთი ვალდებულება ადამიანისა რომ იყოს ადამიანი და იყოს ადამიანი ნიშნავს იყოს ღვთის ხატი და მსგავსი არსება რომელიც ქრისტეს დარად ცხოვრობს ეს ჩვენი ვალდებულება ამიტომ მადლობა არ გვეკუთვნის ესე იგი რა გამოდის რომ ჩვენ როგორც წერია რომელი თანაგვედვა ყოფად ყავთ ანუ რაც გვევალებოდა ის ვაკეთეთ ანუ ჩვენ თუ გვინდა რომ წრწმენა გქონდეს ჩვენ და გქონდეს სარწმუნოებრივი საქმეები და ეს სარწმუნოებრივი საქმეები რა არის რაც გვევალება იმას რომ ვაკეთებთ და ბუნებრივია კითხვა ჩდება რომ აი რა გვევალება და რა უნდა ვაკეთოთ რა თქმა უნდა ძალიან ფართო სპექტრია მაგრამ აი დღეს დღევანდელსავე 60 ქულოში ეს სახარება იყო ლუკას სახარება, რასაც ზღარ მოკითხულობდი დღევანდელ 60 ქულოს იყო თესალონიკელთა მიმართ პირველი ეპისტოლე პავლე მოციქულის გან მოცემული, რომელიც მეტნაკლებად გარკვეულ სპექტს გვაძლევს თუ რა არის მორწმუნის საქმე, რომლის კეთებაც არის ვალდებულება და თუ ჩვენ ამ საქმეებს ვაკეთებთ, ჩვენ არ ველოდებით ღვთისაგან ამ საქმეების გამოწყალობას. ეს არის ჩვენი ვალდებულება, როგორც ქრისტიანების. და აი პავლე მოციქული ამბობს ეგზალენით, ანუ ფთხილად იყავით. ნუ უკვე ბოროტისა წილ, ბოროტი ვისმე მიაგოთ. ეს ბუნებითი გზნობა ადამიანისა სამართლიანობის აღდგენისა, რომელიც ყველა ადამიანში არის, მაგრამ ჩვენში ეს არ უნდა იყოს. რომ სამართლიანობა აღვადგინოთ იმის ხარჯზე, რომ ვიღაცას ბოროტება გაუკეთოთ. ეს ძალიან ყარათ უნდა გვახსოვდეს. ეს არის ჩვენი ვალდებულება. სარწმუნოებრივი საქმე. არამედ მარადის კეთილსა შეუდექით ურთიერთარს და ყოველთა მიმართ. მაგრამ არ არის საკმარისი, რომ ბოროტს თუ გაგიკეთებენ, ბოროტს რომ არ მიაგებ, ანუ შურს რომ არ იძიებ და სამართლიანობას ამგვარად რომ არ აღადგენ, ანუ სხვის ხარჯზე, სხვისი დაჩაგვრის ხარჯზე, ბოროტების ახალი ბოროტების წარმოშობის ხარჯზე თუ სამართლიანობას არ აღადგენ, ეს არ არის საკმარისი. ანუ თუ ბოროტებას არ გააკეთებს საკმარისი არ არის. არამედ მარადის კეთილსა შეუდეგით ურთიერთას ყოველთა მიმართ. ანუ ყოველას მიმართ სიკეთე უნდა აკეთო. ესეც ჩვენი სარწმუნოებრივი საქმეა, რომელიც ვალდებულებაა ჩვენი და არა ის რომ ამას თუ გააკეთებ რაღაც სიკეთე გეკუთვნის. მერე შემდგომში აგძელეს პავლე მოციქული. მარადის გიხაროდე. მარადის სიხარული არის ერთ-ერთი ნიშანი ჩვენი ქრისტიანობისა. ამას ეს არის ის ადგილები, რომელსაც ჩვენ ხშირად ვიმეორებ, როცა არის საკითხები, როცა არ არის ეს საკითხები, ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს არის აი ესე იგი უბერებელი ცნებები, რომელსაც პავლე მოციქული თავის სახარებაში გადმოგვცემს. მარადის გიხაროდან. ადამიანს არ შეიძლება, რომ არ უხაროდეს და არ იყოს მუდმივად მადლიერი და პირველ რიგში ეს მადლიერება სიხარულიდან გამომდინარეა, იმიტომ რომ თუ ადამიანი აცნობიერებს რა მისცა მას რწმენა ქრისტეს ღმერთობის რწმენა რა მისცა ადამიანი შეუძლებელი არ იყოს მუდამ გახარებული მიუხედავად მისი ცოდვილობისა ცოდვილობიდან გამომდინარე მკლავარებისა მიუხედავად მისი თქვათ ხშირად არასწორი ცხოვრების წესისა უამრავი განსაცდელისა მოწამეობრივი ღვაწლისა თუ ესეთი აქვს მას მიუხედავად ყველაფრისა ადამიანს მაინც აქვს სიხარული იმიტომ ეს სიხარულია რომელსაც ვერაფერი ვერ წაშლის შემდგომ მოუკლებლად ილოცევდით. ადამიანს იმიტომ უხარია, რომ ღმერთი მასთან არის და თუ ღმერთი და იცის ეს და გძნობს და თუ გძნობს, რომ ღმერთი მასთან არის და ეს იცის, თვითონ არის ტაძარი და ღმერთია ჩვენშია. მაშინ ბუნებრივია, რომ ეს ვლინდება მოუკლებელ ლოცვით მდგომარეობაში. და ეს მოუკლებელი ლოცვა კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიტყვით, არ არის მონაზვნების საქმე მხოლოდ. წმინდა ნიკოდიმოს მთაწმინდელი, ათონელი მამა 18 საუკუნისა ხაზგასმით ამბობს, რომ ეს არის მოწოდება ყველასთვის. ეს არ არის მონაზვნების საქმე, ეს არის ყველა ქრისტიანის საქმე, მათ შორის ერის ადამიანების საქმე. წმინდა იუსტინე პოპოვიჩი ამ სიტყვების განმარტებისას ამბობს, რომ როცა ადამიანი საკუთარ თავის იძულების გზით სწავლობს ამ მოუკლებელ ლოცვით მდგომარეობას, რომელიც გონიერი ლოცვის ერთ-ერთი ნაყოფია, რომ გონიერ ლოცვის გარეშე ეს ნაკლებად ისწავლება ადამიანისათვის მოუკლებელი ლოცვითი მდგომარეობა, ანუ სულ რომ ღმერთთან არის გონების მიერად გულში, ეს არის მისი მეორე ბუნება, როგორც ცოდვა ხდება მეორე ბუნება.
ასევე ხდება ეს მეორე ბუნება და ესეთივე განუყოფელი ადამიანისგან როგორც ადამიანის სიცოცხლის არსებობისათვის აუცილებელი ფიზიოლოგიური ნიუანსები როგორც არის სუნთქვა მაგალითად სისხლის მიმოქცევა მაგალითად და გულის ცემა ასეთივე რამ ხდება ადამიანისათვის მოუკლებელი ლოცვითი მდგომარეობა ამას ჭირდება მიღწევა ამას ჭირდება შრომა იმიტომ რომ დაცემული ბუნება გვაქვს მაგრამ ეს არის ჩვენი საკეთებელი. აი ცნებათა გვაქვს მოცემული. და ყოველს აშირა ხმადლობდით. და წეგანას გითხარით, ადამიანი შეუძლებელია რომ არ ხაროდეს ღმერთის მასთან ყოფნით. ადამიანი შეუძლებელია რომ ქონდეს რა ღმერთთან მუდმივი ურთიერთობა, ეს იყოს მისი მდგომარეობა და არ იყოს მადლიერი. ეს მადლიერება, მას მადლიერებას ვერაფერი წაართმევს ადამიანს. მადლიერება ცოცხალი ღმერთის, რომელმაც ადამიანს ეს ყველაფერი მის. და შემდეგ აი ამ ყველაფერს ასაც რაც თქვა რომ ბოროტი არ უნდა გაუკეთოთ არავის, კეთილს უნდა უკეთებდეთ ყველას, რომ გიხაროდეს, რომ მოუკლებლად ლოცულობდეთ და ყოველსაშინა, არა მარტო სიკეთის დროს, არამედ განსასწრების დროსაც. იმიტომ რომ განსასწრების დროს, როცა რაღაც პრობლემა გვექნება, ჩვენ უნდა ხედავდეთ აქ ღმერთის ხელს ჩვენი აღზრდისათვის და იქაც მადლობთ ღმერთს. ანუ აი ეს ყველაფერი იბეჭდება ნახეთ როგორი სიტყვებით რამე თუ ესი არს ნება ღვთისა ესი არს ნება ღვთის რა არის ნება ღვთის ადამიანების უკითხულობა რა უნდა კაცო ღმერთს ადამიანი აი ეს უნდა აკეთებ ამას ღვთისნების აღსრულებელი ხარ არაკეთებ ამას ღვთისნების აღსრულებელი არ ხარ და შემდეგ ამბობს რომ ესი არს ნება ღვთისა და კიდევ ბეჭდავს ახალი ბეჭდით ამ სიტყვებს რომ ესეა ნება ღვთისა ქრისტე იესოს მიერ თქვენ და მიმართ ანუ ჩვენ რო ქრისტიანები ვარ და ღმერთი რო ადამიანად მოვიდა, ღვთისნება ჩვენთან აი ამგვარად განცხადდა. ამგვარად განცხადდა და ეს არის ჩვენი საკეთებელი. მაგრამ ახლა ამის მერე პავლე მოციქული აგრძელებს ძალიან მნიშვნელოვან რამეს ამბობს. სულს ნუ დაავსებთ. Ну, ეს დაავსებთ ამ შემთხვევაში, ну, ჩააქროთ, ну, დაშრეთ. აქ სული წმინდაზეა საუბარი. ჩვენ გვაქვს ვალდებულება, ვიყოთ სული დუღარენი. სულის დუღარება საღვთო მოშურნეობა არის უმნიშვნელოვანესი. ამის გარეშე არ შეიძლება ქრისტიანის ცხოვრება. შეუძლებელია ადამიანში სულიწმიდა ღმერთი გიებდეს და ადამიანი იყოს გულგრილი, უნდილი, ისერა ქრისტიანი. და მაგრამ მეორე მხრივ ნახეთ, სულს ნუ დაშრეთ, სულს ნუ ჩააქრო. ჩვენ მოგმართავს, ჩვენ გვეუბნება და ჩვენ შეიძლება ჩვენ თავს უთხრათ ესე რომ, იცი რა თეოდორე, შენ რაც მოგეცა მადლი ღვთისაგან, ხო, ამ სულს ნუ ჩააქრო. შენ გაგ ვალდებულება რომ შეინარჩუნო მუდამ გუმხურალე მდგომარეობაში. ანუ ითანამშრომლო მასთან თუ არ ითანამშრომლებ, ის აუცილებლად დაიწყებს მინავლებას, იმიტომ რომ მას არ შეუძლია ძალადობა შენზე. უფრთხილდება შენს თავისუფლებას. ამიტომ მუდამ მოქმედებდე მასთან, თანამშრომლობდე სინერგიული პრინციპით. ანუ ღმერთი და შენ ერთდროულად უნდა მოქმედებდეს. თორე ის მინავლდება და წავა შენგან. და შემდეგ აგზელებს წინასწარმეტყველებათან უშ შეურაცხყოფთ. სიტყვები რომ ესე იგი შენში არსებულ საღვთო მადლს ანუ ჩააქროპ ეგ ერთი და ანუ კონდეს ეს საღვთო მოშურნეობა ცეცხლებით უნდა იყოს, მაგრამ მეორე ხო წინასწარმეტყველებას ნუ შეურაცხყოფ და შემდეგ აგზელებ ყოველივე გამოიცადე და უკეთესი იგი შეიგრძალე. წინასწარმეტყველებას ანუ შეურაცხყოფ ნიშნავს ეს არის ღვთის ნება რომელიც განცხადებულია ჩვენთვის ნუ შეურაცხყოფთ ანუ ნუ უგულებელს ყოფთ ანუ მარტო მოშურნეობა არ კმარა თუ არ იცი რა უნდა ღმერთს აი ერთ-ერთ სიტყვაში პავლე მოციქული რომელთა მიმართ ეპისტოლეში თორშდება ესეთ რამეს ამბობს რომ ებრაელებზე საუბრობს გულის ტკივილით რომ მათო მოშურნეობა ქონდათ აი პავლეს რო ქონა მოშურნეობა ქრისტიანებს რო დევნიდა მათ აქვთ მოშურნეობა მაგრამ არ აქვთ ცოდნა არ არის აუ საკმარისი მოშურნეობა ეს რელიგიური მოშურნეობა უნდა იცოდე ღმერთს რა უნდა და ამიტომ არის სულს რომ დაშრეთ ანუ მოშურნეობა უნდა გქონდეს რომ შენ შეესახვთო მადლი შეინარჩუნო მაგრამ თან უნდა იცოდე თუ არ იცი ის მაინც ჩაქრება და ფანატიზმში გადახვალ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ვიცოდეთ ღმერთს რა უნდა ამიტომ არა უცოდინარი არამცოდნე და უცოდინარი ქრისტიანი არ არის ქრისტიანი არაგონიერი და არაბრძენი ქრისტიანი არ არის ქრისტიანი. ქრისტიანი არის გონიერი, არამოაზროვნე ქრისტიანი არ არის ქრისტიანი. ქრისტიანი ბრძენია, ქრისტიანი გონიერია, ქრისტიანი მოაზროვნია, ქრისტიანმა იცის რა უნდა ღმერთს და ამავე დროს არის მოშურნე. ეს ორივე ერთდროულად უნდა იყოს. და ნახეთ როგორი გონიერება კიდე სადვლინდება. ყოველივე გამოიცადეთ და უკეთესი იგი შეიგრძალეთ.
ანუ ჩვენ ვევალება გამოძიება თან ყველაფრის, ანუ წმინდა წერილს გამოიძიებ, წმინდა მამებს კითხულობ, გამოიძიებ, თანამუშაკი ხდები, წმინდა მამას კითხულობ და შენ შედიხარ იმ წიაღში, მაზრონებაში, რასაც წმინდა მამა გთავაზობს და როგორც მეგობარი, მეგობართან თანამშრომლობ. ეს ვიცი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არ შეიძლება იყოს პასიურები. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ თქვენ უნდა იცოდეთ, გაცნობიერებული უნდა გქონდეს ჩვენ რა გვინდა, რა არის ჩვენი გადამრჩენელი. Da როდესაც აი ამ ყველაფერს გამოვიცდით და კარგს შევიგზალებთ ყოველი საქმისა ბოროტისაგან განეშორენით და აი ეს ბოროტი საქმისაგან განშორება ესე მარტივი არ არის, იმიტომ რომ თაბა საიდან იბადება ფანატიზმი, საიდან იბადება უამრავი მწვალებლობა. საიდან იბადება ეკლესიის წიაღში მდგომარეობა, როდესაც ადამიანი ეკლესიის წიაღში იმყოფება და ესე იგი ეკლესიის წიაღში ის არ არის ბედნიერი. საიდან იბადება ეს? საიდან იბადება მონასტრებშიც კი? ისეთი ტიპის ათონური ტიპის მონასტრებშიც კი საიდან იბადებიან ესეთი მონაზვნები, რომლებიც უკმაყოფილონი არიან, კარგი წინამძღვრის პირობებშიც კი უკმაყოფილოები არიან და მონასტრიდან მიდიან. საიდან იბადება ეს პრობლემა? ეს პრობლემა იმადება იქიდან, რომ ადამიანები ვერ არკვევენ რა არის კეთილი და რა არის ბოროტი. ამის გარჩევის უნარი არ აქვს. რატომ? იმიტომ რომ ადამიანები მოქმედებენ თავისი ბუნების სურვილებით. რა მესიამოვნება, რა მინდა მე ჩემს ბუნებას, აი რა მესიამოვნება ეხლა და რა მინდა მე? აბა როგორ უნდა იმოქმედოს ადამიანმა? ადამიანმა უნდა იმოქმედოს იმ პიროვნული არჩევანის მიხედვით, რომელიც მან განაცხადა, ესე შეუდგები ქრისტეს. როგორც კი ჩემში რაღაც სურვილები ჩდება, იმ წამსვე ჩემი ორიენტირი უნდა იყოს კი, მაგრამ ქრისტეს რა უნდა, ქრისტესთვის რა იქნებოდა სათნო? იმ წამსვე მის მიხედვით უნდა გაასწოროს თავის სურვილები, თორე ყოველთვის შეცდება. ამიტომ ხას და თუ ქრისტეს მიმართ არ არის გასწორებული ჩემი სურვილების, ყოველთვის ბოროტი იქნება, რაც არ უნდა კეთილად შემოვიდეს ჩემში და ეს ბოროტება ყოველთვის სიკეთით შემოდის ჩემში. და თუ იქ ეშმაკი სინათლის ანგელოზის სახეს იღებს. ხოლო თავადმან ღმერთმან მშვიდობისამან წმინდა ყვენით თქვენ ყოვლითა სრულებითა და ყოვლითა სიცოცხლითა. შემდეგ გლოცავს პავლე მოციქული, რომ მშვიდობის ღმერთმა წმინდა ყვოს, განგწმინდოს. რა არის განწმენდილი ადამიანი? ნიშნავს ღვთისნების აღსრულებელ ადამიანს და მე ესეთ რამეს ამბობს: ყოვლითა სრულებით, ანუ რაღაც ნაწილობრივ კი არა, გულოცავს, მთლიანად უნდა განიწმინდოს, მთელი სისრულით უნდა განიწმინდოს ადამიანი და მთელი სიცოცხლით, ანუ მთელი ჩვენი ყოფიერებით. არაფერი არ უნდა დარჩეს ისეთი ჩვენში, რომელიც ღვთისნების საწინააღმდეგო იქნება. ანუ არაფერი არ უნდა იყოს ჩვენში ისეთი, რომელიც ჩვენ ნებას გამოავლენს. ეკლესიის სამრევლო არის იმისთვის, რომ ჩვენში ჩვენი ნება, რომელიც არის უკეთური ყოველთვის, ყოველთვის უკეთურია ჩვენება, გვერდზე გადავდოთ და გადავაგდოთ და ჩვენში დომინანტი გახდეს ღვთისნება. სამრევლო ამისთვის არსებობს. და ძალიან ხშირ შემთხვევაში სამრევლოში ვლინდება სწორედ სამრევლო ურთიერთობებში, არა სხვაგან. თვით ოჯახშიც არა. სამრევლო ურთიერთობებში ვლინდება ჩვენი უკეთური ნება, რომელიც სხვაგან ვერსად ვერ დაინახავ, აქ დაინახავ მხოლოდ. და ვინც ამას ვერ გააკეთებს, ვისაც არ ეყოფა ის გონიერება, რომ სამრევლო ურთიერთობებში საკუთარი უკეთური ნება დაინახოს და მისგან განეკურნოს, მისი სულიერი ცხოვრება უაღრესად ხარვაზიანი იქნება და ასეთ ადამიანს შეიძლება ვერც კი ცხონდეს უბრალოდ. და ექონება ილუზია იმისა, რომ ის ქრისტიანია. და მერე აგრძელებს: სული თქვენი, სამშვინველი და გვამი, ანუ სამნაწილადობა ადამიანისა. უბიწოთ მოსვლას ამას უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა დამარხენით, ანუ უბიწოთ შევინახოთ ჩვენი თავი, უბიწოთ შევინახოთ როგორც ღვთის ტაძარი, დაველოდოთ უფლის დაბრუნებას, ხო? აი ანუ ფალთან შეხვედრას გარდაცვალებისას. აი ეს რასაც შეეხება ამ ბოლო მუხს, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი, რაც დღეს სამყაროში ხდება ზოგადად, მათ შორის საქართველოში, ამაზე ხშირად ვსაუბრობთ. ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ჩვენ ბავშვებს, ჩვენ ახალგაზრდებს სულიც გაერყვნათ, სამშვინველიც და სხეულიც გაერყვნათ. ყველაფერი კეთდება ამისათვის. აბსოლუტურად ყველაფერი კეთდება. ყველაფერი ჯოჯოხეთური მანქანაა მომართული ამისაკენ, რომ ადამიანებს, ჩვენ ბავშვებს და ჩვენ შვილებს, ახალგაზრდებს აი ეს დაემართოთ. ერთადერთი
ძალა არის ეკლესია, რომელიც ამას ეწინააღმდეგება სიტყვით, რომ ჩვენ ამაზე საუბრობთ ყოველთვის. Არავინ არ ამბობს იმაზე, რომ თუნდაც ეს ღამის კლუბები როა, ეს არის გამანადგურებელი ჩვენი შვილების, გამანადგურებელი. Da arapitar şeyle bayis. Arabin arsa ubrops ama garda eklesiysa. Magram eklesiya garda emisa ro amaze saubrops. Imtor es ar is anadgurebs. Am samive natsils adamianisa samive natsils anadgurebs. Garda amisa eklesiya am garda emisa ro amas ambobs. Ukve es zalyan magaria. Eklesiya izleva zalas ro adamianebi amisgan gaantavisuflos. Imtor eklesiashi aris saxtomadli. Sıxva, araperi saşoğalı barari amis satın ağımdı. Amit om, çoğun eklesiyak idi abstrakciya araris. Eklesiya çoğun var. Çoğun da gavzili erdet, tabi qot magalitiniz da zalis mimçeniz. Natelni ama soplisa, romes ubedureba. Ubedureba, çoğun işüyle biz gaman adgurebeli ubedureba, tak idi sıxvamız gavzili ubedurebebi, tam tavrdes sakartveloşi. Şegüetsiyos, upali da, ayes upalsro evedrebiyan, şemzine sarcımını eba. Da ჩვენც მოციქულებთან ერთად უფალო შეგძინეს სარწმუნოება, სარწმუნოების შეძენა ნიშნავს შესაბამის ცხოვრების წესს, რომელიც მეტნაკლებად დღეს წმინდა წერილის საშუალებით ჩვენ წინაშე ასე გაიშალა. შეგვეციოს უფალი ამინ, მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. Და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. Ამინ.